მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების ტარო, აი ეს ტარო. Ასეთ თემაზე, როგორი ენერგიებით იმართებით დღევანდელ დღეს, როგორი ენერგიები გმფარველობენ დღევანდელ დღეს, ეს ეხება ნებისმიერ სიტუაციას, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, რომანტიკული ურთიერთობა, რას თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული დღეს. Ნახოთ აბა როგორი ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით და როგორი ენერგიები გფარველობენ დღევანდელ დღეს. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამ წუთას? Და როგორ ხედავთ? Აქვენ ჩახართ, ნახეთ. საკუთარ თავში ჩაღმავებული, ფიქრებში. რაღაცა მიმართულებით კმაყოფილი. Მაგრამ ეს ადამიანი ზოგადად საერთოდ აი ეხლა ამ ეტაპზე კმაყოფილია, მაგრამ ზოგადად საერთოდ სულ მეტი და მეტი უნდა. Უფრო პრაგმატული, უფრო კარიერისტი, მატერიალისტი. Მას მოსწონს, როცა ფინანსურად კარგად იმყოფება. Შეიძლება თქვათ, ეხლა ეს ვის არ მოსწონს, მაგრამ ამ ქალბატონს განსაკუთრებით მოსწონს. Რატომ იცით? Ეს არის ქალი, რომელიც გამოიმუშავებს ფულს. Ამ ქალს შეუძლია ფულის გამომუშავება. Და თავის ცხოვრება როგორ აქვს, იცით, აწყობილი? Აი წუთი წუთზე, რეჟიმი, ყველგან წესრიგი, აი რაღაც და სხვებსაც, ოჯახის წევრებსაც არ პატიობს აი ამ რეჟიმის დარღვევას, უწესრიგობას, ყველაფერი უნდა იყოს თავთავის ადგილზე. ნახოთ აბა ამ ქალის, ამ ქალბატონის პირადი საკითხები. ეს ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზე ვისაუბრებ, ანუ ვსაუბრობთ, ესე იგი, დღეს, დღევანდელ დღეს, როგორი ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. Ამ ენერგიების რა ენერგიების ფარველობის ქვეშ იმყოფებით. Ნახოთ აბა. Აჰა, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, მამაკაცი. Მაგრამ ეს უფრო არის პატარა ასაკის. Შეიძლება ეს იყოს თქვენი შვილი. Მოკლედ ოჯახის წევრი, ან შეიძლება შეყვარებული. ოჯახში ჩანს პიროვნება, პაჟი, რომელიც არის დაუმორჩილებელი. Იცით, ნერვებს გიშლით. თქვენს ნერვებზე მოქმედებს. გაღიზიანებთ. ნახოთ აბა. Ნახოთ, შევხედოთ ამ პიროვნებას რა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენზე. კი. ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენზე. Და ეს არის დაკავშირებული გრძნობებთან. თქვენს გრძნობებთან. თქვენ ფიქრობთ, როგორ დააღწიოთ თავი ამ სიტუაციას. ეს პიროვნება რაღაცნაირად გიშლით ნერვებს. აი ფიქრობთ, რომ ნეტა არ გამოჩენილიყო ჩემს ცხოვრებაში. Ნახოთ აბა, ამ პიროვნების გარეშე როგორ გრძნობდით თავს. ამ პიროვნების გარეშე როგორ გრძნობდით თავს. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ გამოიწვიეთ აი ეს სიტუაცია, რა სიტუაციაც არის ეხლა თქვენ ცხოვრებაში. თქვენი ქვეცნობიერი კი არა და თქვენი სურვილი რომ არ ყოფილიყო, აი სიტუაცია არ მოხდებოდა აი ამ ახალგაზრდა მამაკაცთან დაკავშირებით. Რატო ვამბობ ახალგაზრდა მამაკაცთან? Იმიტომ რომ ასაკობრივი სხვაობაა, საკმაოდ დიდი სხვაობა თქვენ შორის. Აბა შევხედოთ ერთი, აი ამ ფონზე თქვენი ემოციები როგორია. როგორი სიტუაცია, იცით, თან რომ მოგწონთ ეს სიტუაცია, მაგრამ თან ფიქრობთ, რომ როგორ მოიქცეთ? როგორ მოიქცეთ? რა გააკეთოთ? რანა ბიჯები გადადგათ? Არადა ძალიან მაცდური სიტუაცია, მინდა გითხრათ, ძალიან მაცდური სიტუაცია. ვნახოთ, ერთი მაინტერესებს, თქვენი ღელვა რასთან არის დაკავშირებული?
am situația și tkveni ghelvar, asta n-ari zagav și regul. Akcian skurumi meure argani. Tkveni ghelva, zagav și regul, asta n-ari zagav și am situația, gagi puciot tkveni finansuri, tkveni cariera, tkveni saheli, tkveni imidži, nu ragaț aiseti situația, amaze bevrs picropt. Risuisat migih ceviat, șeleba ert amși, ai da amovida girevat, șeleba ert amși ce amoișalos escuela peri. Ai e situația, ai am ahalgaza mama gazis, opnat kvens hovrebași. Saptres armoadgen, saptres rami martule biticit, șeleba dagargot, ai mteli is carierulit armateba risuisat migih ceviat. Da, scuata șorise, șiștanaris, dacă au șef, șișe bicaris, amastan dacă au șirebit. E situația, e mucreba, amavedros, aramartot quens, care ruț armate, bas aramet quens, zogadat quens, tavi suplebas, zicit, tavi suplebas. Ragațaze, pasuhis, gacema, mugi, ceft, ragațaze, ragațe, pse. Vigațis, inașe, abav nahot, vinșe, leba, icos, es vigața. Da, și avem că tot cei noștri niște aros. Vinșei le bai os es vigața vigații ținășeți, abut că în mugițe asuhis gatema. Am năhot. Vinșei le bai os es. Vinșei le bai os es. Acțion samian tasebi. Tkvenik etil dreoba. Romelitsa. Romelsat შეუდგება წყალი, ასე ვთქვათ, ძალიან ისე უხეშად. Თქვენი კეთილდღეობა გავა. Კი ბატონო, და აქ მიყურებს მე, მეხუთე. Აქ მიყურებს მე, ესეთი ნახეთ. Ცოტა არ იყოს მკაცრი მამაკაცი, რომლის წინაშეც მოგიწევთ თავის მართლება. Ეს აგრეთვე არის ხუთიანის კვერთხები, მოგიწევთ თქვენ ლაპარაკი, დიალოგი აი ამ პიროვნებასთან და მტკიცება. Vnachot echla dresta, trevandeli dres gada sa hedidan, rogor hedavs, nateli energie vistaro, nateli energie vistaro, tkvens parvel angelos, rogor hedavs, tkvens parvel energie vis, rogor parveli energie vis, zegavlenis kveš imkopebit, parvelobaš imkopebit, uprosorat, rogori energie vis, parvelobis kveš imkopebit. Aba și vechi, tot erti. Trevandel pres. Port unat quens haresaris. Gibadono, șegizlet, tavi suplat imokmedot, trevandel pres. Trevandel pres, dar ravugot amas hutianis taseps, rum tkveni emoție bichans. Tkveni emoție bichans, ragața sandagav și rebitrom, picuroptrom, ragața dam tavda. Rom ceaiara am ăla perma, am argma, am bavma. Da, picrop tamaze, ghe picrebat, o lușunt hulvașii. Magram aris șansebi, aris ghide vrahața șansi, rom es ăla peri mod realtez, abav nahot șansebi, perspectiva. Șansebi, perspectiva, ghibatono. Cota ragați agnațiurând gomareobași gadadis est kveni. Gomareoba, este kveni opna, este kveni picrebi, titkos agac gechvene batrom, agaca shenelda situația. Shenelda da cotarigos es gashinebt gidevac, ratom, ratom shenelda, ratom ar vitardeba, ratom kargi araperi ar xteba. Samqaro gagvirdebat tkven, rogor moikcevit am situațiași. Ak chans ragaca sistrape, sichkare, ragaca modis tkvenken, chkartempshi. Ragața modis tkvenken chkart empshi. Da sheileba itkvas rom tkveni ai ragața mtavrdeba, itit ragaț es ar aris kargi ambavi, ai rats ekhla ra situatsiashi tkven imqopebit. Da titkos ragața situația mtavrdeba, tsarsulshi gadadis da tkven gadihart upro
უფრო სამშვიდობო მხარეს. Კი ბატონო, აი ჩანს სამშვიდობო მხარეს. Ხომ არ არის შემთხვევით ეს პიროვნება პრობლემა თქვენ ცხოვრებაში ეხლა ამ ეტაპზე? Პიროვნება, კვერთხების მამაკაცი ამოვიდა. Კვერთხების მამაკაცი ეს არის მამაკაცი საყვარლის სტატუსით თქვენ ცხოვრებაში. Ხომ არ მოიტანა აი ამ პიროვნებამ რაღაც უსიამოვნება, გაუგებრობა, ემოციური ღელვა? Შეიძლება ის იყოს დაკავშირებული სასიყვარულო ურთიერთობასთან. Ყოველ შემთხვევაში აი ეს პიროვნება რაღაცნაირად მაგიურად მძლავრობს თქვენს, მინდა გითხრათ რომ საკმაოდ ნებისყოფიან ქალბატონზე. Თქვენ ნებისყოფიანი, როგორც გითხარით სულ თავიდან, ნებისყოფიანი მტკიცე, რაღაცა აი ყოველდღიური რეჟიმი რო გაქვთ, მაგრამ რა ვუყოთ აი ამას, რომელმაც გაგტეხათ ემოციურად, გრძნობებით გაგტეხათ. მაგიური ნიშანი სალამანდრა ხატია ზედ. სალამანდრა ეს არის ზოგადად იმ სიმბოლო მაგიური. Ამ პიროვნებამ შეძლო თქვენი გატეხვა და ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული ქანქარა, ანუ დემონი, რომელმაც შეძლო თქვენი მანიპულირება, თავის ჭკუაზე წაყვანა. ქალი საერთოდ ზოგადად სუსტია. Da, თქვენ ქალბატონო, რომელმაც თქვენი ცხოვრება მოიყვანეთ აქამდე, თქვენი პრინციპულობით, თქვენი სიმკაცრით, მაინც მოხდა თქვენი ნებისყოფის გატეხვა. Ეხლა ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია მოდის. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ეხლა ვინც მისმენთ, ვიღაცას მიესადაგებოდა ეს ინფორმაცია ვიღაცის ცხოვრებას. Და ვნახოთ თქვენი გამოსვლა ამ სიტუაციიდან. Minda gitrat rom rtul situația și hart. Tkvent dilopt rom tavi da akhtsio da iam. Am grznobebs. Am grznobebs, grznobebs morev și hart. Ase vtkvat chakhveuli. Aba vnakhot erti tavis da akhtseva. Am grznobebidan. Imitoro tkven ekhla rats gjirdebat. Pirveli rikshi rats gjirdebat, es ari tavis da akhtseva am grznobebidan da tkva svatejoris fikrobt kidevat rom rogor da akhtsiot am grznobebs tavi. Ოთხიანის თასები. როგორ მოიქცეთ, როგორ უშუალოდ საკუთარ ხსნობებს, საკუთარ თავს? Ნახოთ, ხსნა საიდან მოდის? ხსნა. ეს პერიოდი რაღაცა და გაგრძელდება, რამდენიმე ხანი გაგრძელდება. Და მინდა გითხრათ, რომ უფრო კარგია, როგორღაც გამოჩნდა სამყაროდან, თითქოს რაღაცა გაიხსნა, არხები გაიხსნა, გზა და გაიხსნა ღვთისმადლი მოდის თქვენთვის, რომელიც სამყარო რაღაცნაირად გიგებთ, იცით, ამ სიტუაციაში. Გიგებთ ამ სიტუაციაში და მოდის თქვენთვის ხსნა. Და ნახოთ აბა თქვენი სურვილი რომ იყოთ ხსნაზე. კი ბატონო. Da, აქ ამოდის კონკრეტული ადამიანის, რაც უფრო შევდივარ სიღრმეებში, მით უფრო უკავშირდება ინფორმაცია კონკრეტულ ადამიანს, კონკრეტულ ქალბატონს. Თითქოს რაღაცნაირად პერსონალურად აროს კარტის გაშლას ემსგავსება ეხლა ეს სიტუაცია. Და რა კარგია, რომ თქვენ უბრუნდებით თქვენს გზას. Რაღაცა პერიოდი გქონდათ თქვენ და ეს ადამიანი გადის თქვენი ცხოვრებიდან. ეს ადამიანი, რომელმაც მოახდინა თქვენი ცხოვრების, თქვენი აფორიაქება, აღელვება, თქვენ მშვიდი ცხოვრების, აი თქვენ მშვიდ ცხოვრებაში შემოიტანა ღელვა, ნერვიულობა. Მაგრამ ეს ნერვიულობა იყო დაკავშირებული ემოციებთან, გრძნობებთან, ხომ გესმით? და ეს პიროვნება გადის. Gadis bolos da bolos tkveni tskhovrebidan rogorc sai kurdbatsatsa romelmats moitatsa tkveni energiebi romelmats isargebla tkveni grznobebit chemi varaudit ak mokhta eseti ragatsa tkveni grznobebi tkveni mtqitse grznobebi shiarqia ragatsa didma siqvarulma shemoaghtsia am pirovneba და მან ისარგებლა ამ თქვენი სუსტი წერტილით,
რომ თქვენ გინდოდათ აი დიდი სიყვარული, ისარგებლა ამ სუსტი წერტილი და ამ სუსტი წერტილიდან შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, შემოაღწია, მაგრამ მიაღწია რა? Რაღაცა კონდიციამდე, მიიღო ის ენერგია თქვენგან, რაც ჭირდებოდა და გადის. Როგორც აი ქურდბაცაცა, აი ესე ჩანს, დაგაყაჩაღათ, ენერგეტიკულად დაგაყაჩაღათ და გადის. Ეს შეიძლება იყოს, შეიძლება ახლა თქვენ მოგეჩვენოთ, რომ ეს უკვე მოხდა. Შეიძლება, შეიძლება ვიღაცის წარწული წაიკითხათ არო. Ან შეიძლება მიმდინარეობდეს ახლა ეს სიტუაცია. Პიროვნება, რომელიც შემოპარულია თქვენ ცხოვრებაში, თქვენს პირა ცხოვრებაში, იღებს ენერგიას თქვენგან, ხაპავს, ასე ვთქვათ, ხაპავს თქვენს ენერგიას და როცა მიიღებს ამ ენერგიას სრულად, მე როგორ გადის. Მიიპარება კაჩაღივით, აი გადის თქვენი ცხოვრებიდან. Gadis თქვენი ცხოვრებიდან. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას მოყვება საშიშროებას, ამიტომ ფრთხილად იყავით. Ფრთხილად გაიარეთ ეს გზა, ხო? Ფრთხილად. Იმიტომ რომ იქ გამოჩნდა ვიღაცის წინაშე, ვიღაც მამაკაცის წინაშე თქვენ მოგიწევთ პასუხის გება, პასუხის გაცემა, თავის მართლება. Და თავის მართლებაში რომ არიყოთ, ამიტომ დროულად გადით აი ამ თამაშიდან, რა თამაშის წინაშეც დადგებით. Მიიღეთ, მოდით, აი ეს ინფორმაცია სათქვენოდ, ხო? Როგორც გამაფრთხილებელი. გაითვალისწინეთ ეს. Თქვენ უბრუნდებით საბოლოოდ, უბრუნდებით თქვენს გზას, თქვენს მშვიდობიან გზას უბრუნდებით, რა გზაზედაც იმყოფებოდით ადრე. Აი ნახეთ, დიდი ბედნიერება ჩანს. Სავარაუდოდ ჩანს თქვენი გადარჩენა, აი ამ რაღაცა ქარბორბალადან, რაც თქვენ ცხოვრებაში მოხდება უახლოეს პერიოდში. ენერგიები, რომლებიც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ, დიდი მფარველი ენერგიებია, დამცავი ენერგიებია. მართალია, შემოიჭრება თქვენ ცხოვრებაში უარყოფითი ენერგიები, რომლებიც გამოცდას მოგიწყობენ, მაგრამ თქვენი მფარველი ენერგიები გადაგარჩენენ ამ სიტუაციიდან. Მადლობა ღმერთს ამ ყველაფრისთვის. Მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის, აი ამ ყველაფრისთვის, სამყაროდან დიდი მადლი მოდის თქვენზე. Შეიძლება ითქვას, აი ამ გამოცდას თქვენ ჩააბარებთ უმაღლეს ქულებზე. თუმცა მოხდება თქვენი ჩართვა აი ამ სიტუაციაში და ამდენად მე თქვენი ენერგიების გარღვევა და ენერგიების კარგვა ემოციების სახით, მაგრამ თქვენ უბრუნდებით თქვენს სახეს და თქვენს გზას, თქვენს ადგილს უბრუნდებით. აი ესეთი ინფორმაცია იყო. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმენდით. დაალაიქეთ ვიდეო. Ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ვიღაცას ენიშნებოდა, ვიღაცისთვის აბსურდი იქნებოდა. Რამდენადაც ეს იყო საჯარო გაშლა. არ დაგავიწყდეთ, ეს იყო საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა თქვენ თვითონ დაუსვათ ტაროს შეკითხვებს. დალაიქეთ ვიდეო. Თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ისევე როგორც აი ეხლა რო წამოვიდა ინფორმაცია, გამაფრთხილებელი ინფორმაცია და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს ის გამაფრთხილებელი ინფორმაცია იქნება ინდივიდუალურად იმ ადამიანისთვის, ვინც დასვავს შეკითხვას ტაროსთან. მოკლედ ასე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ნათელი ენერგიების ფარველობის ქვეშ იმყოფებოდეთ და ე. Vă mulțumesc pentru vizionare!